პარლამენტში პარასკევს მისვლას არ აპირებს არც მთავრობის ეკონომიკური გუნდი, მინისტრები ხვალ დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის სხდომას დაესწრებიან. სხდომა თბილისში პარლამენტში გაიმართება. უმრავლესობა ამბობს, რომ უწყებების ხელმძღვანელებისგან მოისმენენ ინფორმაციას, რა გეგმას დაუპირისპირებს მთავრობა ეკონომიკურ პრობლემებს. სხდომას დაესწრება ნაციონალური მოძრაობაც. ექნება მთავრობასთან შეკითხვები იმასთან დაკავშირებით, რა გაკეთდა მათი ყოფნის პერიოდში, რა გაკეთდა ამ ეკონომიკური, ესე ვთქვათ, კრიზისის მომენტში და საერთოდ ქვეყანაში მიმდინარე სავალუტო კურსთან დაკავშირებით რაც ხდება და რას აპირებენ მომავალში და როგორი ხედვა აქვს და როგორ გაკეთება, როგორ წარიმართება მათი მუშაობა. საკითხი, რომელიც უშუალოდ ეხება საქართველოს მოსახლეობას, ჩვენს ეკონომიკურ მდგომარეობას და მთავრობა, რომელიც პარლამენტში, ქუთაისის პარლამენტში გვემალება და იქ არ მოდიან, რადგან მათ გადაწყვიტეს, რომ მივიდნენ თბილისის შენობაში, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობა მიიღებს მონაწილეობას.